فمو كنا تريب تاكيري كاميري تاكو شن مي وينغوني مارثا ما يدري سبسوه مي ميندا شي مكتوازوت چوينتان مينجيريس بوزيسيا მოკლედ ძალიან გამიხარდა და წინსვლა და წარმატებები რა. შეხედი ახლა თვალსა და ხელს რომ ატყუებს იმ. რას გატყუებს? სიცხე ხომ არ გაქვს? არა, არ ხარ ცხელი. კიდე ნახე არ იტყულებოდეს ხელი. არ ხარ ცხელი, არ გაქვს სიცხე. არაფერი გამიღეს ენერგიულობად. ესე დააფეთქებული, გოგო თქვენ ვინაგან? ნუ გადავრიე, თაღი. რაგინდა ფიზია თქვენ? გამოჩვით, გოგო, ჭუიდან გამაგებით. ვინ მოხსა თქვენ მაგისობრება რომ ახვიდეთ მარიანასა და ელამაზაკო ჩემს და დამინაგდეთ ცხოვრება. ვიკითხავ, ფიზია თქვენ გამაგებით. აი, გამახ, აჭი, გამაგებით. ვაიმე. წყალდავანდა. ალო, ასომედია. სასრაფო გვინდა. საგამოს აუდივა მარიანასთან შესარიგებლად. ამ შეგირიგდება, შეგირიგება უნდა. იგი ბუნო ყოფილი ასული და ულაბარაგია, სიმო. ამავე საგამოს უნდა ულაბარაგებთ და ორი არის ყველა ეს არის კი არა შეიძლება მამა ტელეფონზე გიეპავლე ვინა ო დახედე რა წერია კვირას საღამოს 9 საათზე სერიალი თეთრი მშრალი ხიდი ტელეკომპანია TVC-ის ეთერში